საერთაშორისო თეატრალური ფესტივალი იწყება თბილისში ხელოვანებს სხვადასხვა ქვეყნიდან უმასპინძლებს. ღონისძიება დაახლოებით 9 თვე გაგრძელდება და ამ დროის განმავლობაში 40-ზე მეტი სპექტაკლი იქნება წარმოდგენილი. შემოდგომის ფესტივალი მოხეტიალეთა სიმღერებით გაიხსნება, ფესტივალი წელს 6-ად იმართება და თბილისის მერისა და კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით ტარდება. თანამედროვე ქართული თეატრის დიდი სამზადისი ნახეთ ვიკა ბუკიას სიუჟეტში. Tenis კუთხეში გაუნძრალად მდგარ მწირს, თავზე წვიმასავით ეყრება, ბრინჯის მარცვლების მოცინცივე ნაკადი. მოგვიანებით ჩდებიან მომლოცველი მოგზაურები, გრძელი ჯოხებით, დაძონძილი ტანსაცმლით. ღვთისახურების რიტუალი თვალის მომწრალ სანახაობად ქართული ხალხური მუსიკის ფონზე იქცევა. ანოტაცია ლამაზია, თუმცა თუ დავუჯერებთ მათ, ვისაც ტაივანელი ქორეოგრაფის ლინ ვაიმინის სპექტაკლი უნახავს, ყველაზე სწორედ შერჩეული სიტყვებიც ვერ ახერხებს გადმოსცეს ის მისტიკა, რომელიც სპექტაკლს მუხეტიალის სიმღერები 90 წუთის განმავლობაში სდევს თან. როცა პრესკონფერენციაზე სტუმრად მოსულ ტაივანელ ქორეოგრაფს კითხეს, უფრო დაწვრილებით ეთქვა, თუ როგორი იქნებოდა უცხოური პროგრამის პირველი სპექტაკლი, ლინ ვაიმინი ჟურნალისტებს უპასუხა: ნუ ეძახით მას უცხოურს, ეს თქვენი სპექტაკლია. 18 სექტემბერს კი მოხეტიალეს სიმღერები სამშობლოში ბრუნდება. ხშირად მეკითხებიან, რას ნახავენ სცენაზე 18 სექტემბერს. პერფორმანსის შემქმნელებისგან განსხვავებით, მაყურებლის მთავარი პრივილეგია ისაა, რომ არასდროს იციან სცენაზე რა მოხდება. უდა კარგავთ ამ უპირატესობას, ერთს გეტყვით, ეს ეკვები წლების წინ დავდგი, მაგრამ ვერაფერი მოუხერხე მუსიკას. მერე კი ანსამბლ რუსთავის დისკი ჩამივარდა ხელში და ასე შეიქმნა ის, რასაც აქ ნახავთ. ტაივანურ ცეკვაზე აჟღერებული ხალხური ქართული სიმღერა 1994 წლიდან სხვადასხვა ქვეყნის მაყურებელს ნუსხავს. საქართველოში კი ის ჯერ არ უნახავთ. ასეთ სპექტაკლში, როცა რუსთავი მიიღებს მონაწილეობას და ქართულ ხალხურ სიმღერებს წარადგენს მაღალ დონეზე და მსოფლიო მას დაშუკრავს, მე ვფიქრობ, რომ ეს დიდი აღიარებაა ჩვენი სიმღერის. ტრადიციულად ფესტივალი ქართულ და უცხოურ პროგრამას გვთავაზობს. წელს ქართული სპექტაკლების პროგრამას შავი ზღვისა და კავკასიის თეატრალური დასები დაემატა. სპექტაკლების რაოდენობამ კი 52-ს მიაღწია. ჩვენ ყველაფერს ვცდილობთ, რომ არ იყოს ფესტივალი სტანდარტული, არ იყოს მხოლოდ და მხოლოდ ერთი მიმართულება, ის უნდა იყოს მრავალფეროვანი, ის უნდა იყოს რაღაცა მართლა დღესასწაულის გრძნობაც უნდა მიყვებოდეს, იმიტომ რომ ფესტივალი ცეგა პრინციპში. ფესტივალის ორგანიზატორების თქმით, ქართულ მაყურებელს ერთი თვისება აქვს: დაუოკებელი სურვილი ნახოს ის, რაც აქამდე არ უნახავს. ამ თვისების დამსახურებით უნდა ვივარაუდოთ, რომ შემოდგომის თბილისი ისეთი იქნება, აქამდე რომ არ ყოფილა.